ეს ოქმარი დილიდან მოწმინებით ელის თავის რიგს. მე გენადი ბეზრუშკინი ვარ, 62 წლისა ვარ, ჩემი მეუღლე ირინა პალამარჩუკ 47 წლისა. 45 წელია რო ერთად ვარ ჩვენ. სპორტის მასშტაბებელი ვარ ორივე. ჩემი მოსწავლე იყო. მომესწრომა ეს ბავში, ეს მოსწავლე და მიყვარს ეს ბავში დასიხფორ. When I kissed you. ყველაფერი ერთად ვაკეთებ, ყველაფერი. ერთისათვის თვითონ არ დავინახე, უკვე ნერვიულიო. Tell me dear. სიცოცხლის ბოლომდე ერთად ვიქნები და სანამ შეგეძლება გავაკეთებ ჩვენი საქმე. გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩვენ მარნეულიდან ვართ. მე გენადი ბეზრუშკინი, 62 წლისა ვარ. ჩემი პარტნიორი, ჩემი მეუღლე, ლამაზი მეუღლე ირინა პალამარჩუკ 47 წლისა. დიდი სიყვარული ვიგზენი ნიჭიეში. აი ძაოს არის შეგდება. რა უნდა წარმოგვიდგინოთ ახლა? ჩვენ ჟანგლიორები ვართ. გთხოვთ, დაიწყეთ. ანუ რას ფიქრობ შენ? აქ არის ის, რომ რამდენიმე შეცდომა ქონდეს. ნიჭიერი არის ის პროექტი, რომელსაც ძალიან იშვიათად, რომ ესეთი შეცდომები თან თქვენ სფეროში იყოს საპატიებელი ჩემს აზრით. მე ალბათ არას ვუთქვი. თქვენ მართლა არაჩვეულებრივი ადამიანი ხართ, იმიტომ რომ ამ საქმეს ემსახურებით ამდენი წელია, მაგრამ ჩვენ რაღაც ახალს და განსხვავებულს ვეძებთ ძალიან. დიდი მადლობა, რომ თქვენი ხელოვნება გაჩვენეთ. Спасибо. Вера. სამწუხაროდ ნომერი არ გამოდგა ეფექტური. ცოლქმარის შემდეგ ტურში ვერ გადავიდა. Such a beautiful